დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე დღის წესრიგით 4 საკითხი იყო წარმოდგენილი. Დეპუტატებმა მოისმინეს მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის შესრულებისა და სახელმწიფო შესყიდვების შესახებ ანგარიში. Წარმოდგენილი იქნა 2020 წლის ბიუჯეტის ანგარიში. Ბიუჯეტი შესრულდა გადაჭარბებით, მიუხედავად იმისა, რომ წინაწრელი იყო მოგხსენებათ პანდემიის წელი და გარკვეული შემოსავლები შემცირდა. მიუხედავად ამისა, ბიუჯეტი 104.4%-ით იქნა შესრულებული შემოსავლების ნაწილში და გეგმილი 26 მილიონ 43 000 ლარის ნაცვლად შემოვიდა 27 მილიონ 227 000 ლარი. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შემოსავლების ნაწილში, ზოგადად ქონების შემოსავალში, მთავრობის გადაწყვეტილებით მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ქონების გადასახადისაგან განთავისუფლებულიყო ტურიზმი და შესაბამისად ეს თანხები შემოსული არ იქნა ბიუჯეტში, ბიუჯეტი მაინც შესრულდა და მერიის მიერ ნაკისრი ვალდებულებები, ის რაც ჰქონდა ჩვენ გადასახდელების ნაწილში ნაკისრი ვალდებულება, იქნა ყველა შესრულებული. საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტებისა და მაღალმთიანი დასახლებების განვითარების პროექტების ფონდიდან ბორჯომის მუნიციპალიტეტში 2021 წლის დასაფინანსებელი პროექტების შესახებ ოთარ არბოლიშვილმა ისაუბრა. დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე ჰქონდა ერთ-ერთი საკითხი წარმოდგენილი მერის მიერ გამოგზავნილი პროექტები, რომელიც საკრებულოს მიერ უნდა ყოფილიყო მოწოდებული, რადგან განხორციელდეს შემდეგ მათი დაფინანსება რეგიონალური განვითარების ფონდიდან. აღნიშნული სამი პროექტი იყო წარმოდგენილი და მოწონებული იქნა საკრებულოზე შესაბამისად. ესენი არიან ორი კორპუსის ფასადია და ბორჯომის ცენტრალური სტადიონის პროექტი. Ეს არ არის მხოლოდ წლევანდელი წლის გეგმაში მხოლოდ ამ სამი პროექტის განხორციელება, ეს უბრალოდ მოხდა კიდევ დამატებით იმ დანარჩენ პროექტებზე, რომლებიც უკვე მოწონებული ჰქონდა საკრებულოს.